აი მეგობრებო, ვიც ეძახით იმ ტეორებს, ხო? ტეორები ვისაც აინტერესებთ, მეგობრებო. ნახეთ, ეს არის T1. აი ესე გამოიყურება T1. აი ესეთი ჯიპია. შევხედოთ. და T2. აი T1. მწვანე ნომრებით, ანუ იმას ნიშნავს, რომ ეს არის პლაგინ ჰიბრიდი და 2.0 ტურბოს T2-ს რო ეძახენ, ის არის Traveler. ის არის Traveler, იმიტომ რომ იმას აქვს ასეთი ლურჯი ნომრები. ასე რომ, ეს არის T2, T1, ის არის T2, ისიც პლაგინ ჰიბრიდია, T2 მარტო პლაგინ ჰიბრიდია და 2.0 ტურბო Traveler, რომელიც ზუსტად მსგავსია, როგორც T2 გამოიყურება, ის არის Traveler. იმას T2 არ ქვია. და ეს არის აი ესეთი T1. აი ესეთი შვენიერი საინტერესო ავტომობილი, თუ დაგაინტერესებთ, ასეთი ავტომობილები დამიკავშირდით. დროებით მეგობრებო, მე წავედი, ძალიან ბევრი საქმე მაქვს.